ეს დამტკიცებამდე კახაკუკავამ ბრიფინგი გამართა და ბიუჯეტიდან 1 მილიონი ლარის გამოყოფა მოითხოვა. მისი თქმით, ეს თანხა გარეუბნებში განთავსებულ ეგრეთ წოდებულ გეტოებში მცხოვრები ადამიანების საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას უნდა მოხმარდეს. კუკავას ინფორმაციით, დედაქალაქის მასშტაბით მიტოვებულ შენობებში მძიმე პირობებში 5-დან 7000-მდე ადამიანი ცხოვრობს. მაშინ, როდესაც ბიუჯეტში გარეგანათების ბოძებზე ქოთნის ყვავილების მოსაწყობად და სხვა მსგავსი სამუშაოებისთვის 9 მილიონ ლარამდეა გათვალისწინებული. ბიუჯეტის დამტკიცების დროს საკრებულომ კუკავას მოთხოვნა არ გაითვალისწინა. ვთხოვთ თბილისის მერიისაგან მიზერული თანხების გამოყოფას 1 მილიონამდე ლარის ოდენობით იმისათვის, რათა ეს თავშესაფრები მოყვანილი იქნეს ისეთ ვითარებაში, რომ იქყოფი ადამიანების, მათ შორის ბავშვების სიცოცხლე არ იქნას დაყენებული რისკის ქვეშ. ეგრეთ წოდებული გეტო დღეს ქრონიკის გადამღებმა ჯგუფმა მოინახულა, როგორია ცხოვრება სიღატაკის ზღვარს მიღმა. 18 ოჯახის საპატრიარქოს წმინდა ადრია პირველ წოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის მიტოვებულ შენობაში უკიდურეს გაჭირვებაში უკვე წლებია ცხოვრობს. ჩემი 10 წლის ბავში როგორ მოაგროვებს თუნდაც 3 ლარის 5 ლარის რომ რაღაცა სადილი გაუკეთო ბავშ და ვაჭამ 126 ლარს 4 ბავშს ფიზიკურად ჩასაცმელზეთ ვერაფერზე თითქმის ვერ შეიძლება თითოს მოახმა როდის გამოც მიხდებოდა ხშირად ჩარცეცას ხშირად კი არა ყოველ დღე მარტოხელა დედა ეკა ნიკოლაძე 4 წელია შვილებთან ერთად ლიბანის ქუჩაზე მდებარე შენობის ერთ ოთახში ცხოვრობს. ოჯახს თავი სოციალური დახმარებით და ჯართის ჩაბარებით გააქვს. ბავშვებს ძირითადად მაკარონით და ბრინჯით კვებავს. ვიყავი მეხუთეზე ფეხმძიმედ, უბრალოდ იმიტომ ვაჩენდი მეხუთეზეც რომ იყო გოგო და ძალიან გულით მინდოდა რომ გოგო მყოლოდა, მაგრამ ამ ჯართის თრევით და მძიმეების წამებ წვალებით დამემართა ნაადრევი მშობიარობა. ის გამოც შესტრაფო საკეის რო გამიკეთდა და ბავში კომაში იყო თვენახევრის მერე ჟვანიაში გარდაიცვალა ბავში. შენობა, რომელშიც 18 სოციალურად დაუცველი ოჯახი უკვე 4 წელია ცხოვრობს, საბჭოთა პერიოდში აშენებული. დღეს ის საპატრიარქოს კუთვნილება. კედლები დანესტიანებულია, ბათქაში ინგრევა. აქ 28 არასრულწლოვანი ცხოვრობს. ძიმე საცხოვრებელი პირობების გამო ბავშვებს ჯანმრთელობის პრობლემები ხშირად ექმნებათ. შენობაში არ არის ბუნებრივი აირი და კანალიზაცია. გათბობის ერთადერთი საშუალება შეშის ღუმელია. ნიკოლაძეების მსგავსად სხვა ოჯახებიც სოციალურ დახმარებას იღებენ. დამატებითი შემოსავლის წყარო კი ჯართის ჩაბარებაა. წყალი შენობაში 3 დღის წინ საკუთარი სახსრებით შეიყვანეს. ნიკოლაძეების ოთახში ერთადერთი შედარებით ძვირადღირებული ნივთი სკოლაში მიღებული ნეთბუქია. დავალიანების გამო ორ შაბათს შენობაში ელექტროენერგია გაითიშება. სამუზეუმში შემოდიო.